გთავაზობთ გორის დაბომბვის კადრებს, შეგახსენებთ მასალა ჩვენ გადამღებმა ჯგუფმა სულ რამდენიმე წუთის წინ მოგვაწოდა, მასალას ამ წუთებშიც ვიღებთ პირდაპირ ეთერში. სენაკში დაჭრილების საავადმყოფოში გადაიყვანეს 80 დაშავებულიდან 15-ის მდგომარეობა განსაკუთრებით მძიმეა. რაიონის ყველა სამედიცინო პუნქტი საგანგებო რეჟიმში მუშაობს. მოსახლეობა რეგიონში საერთაშორისო სამშვიდობო ძალების შეყვანას ითხოვს. კურიერი პირდაპირ ეთერში ბრუნდება. ამ წუთებში პრეზიდენტის კანცელარიაში უშიშროების საბჭოს ხდომა იწყება, სადაც პრეზიდენტის სიტყვით გამოდის ჩვენ პირდაპირ ეთერში თავ კანცელარიაში. მოგესალმებით. მე მინდა საბოლოო ინფორმაციები რა გვაქვს სხვადასხვა ადგილებიდან გთხოვოთ ბატონო კახა. მდგომარეობა ცხინვალში მთლიანად კონტროლდება სამთავრობო შენაერთების მიერ, ისევე როგორც ყველა სტრატეგიული სიმაღლე ცხინვალის ირგვლივ კონტროლდება ჩვენს მიერ. ჩვენი შენაერთები წუთელ ღამის განმავლობაში დღეს დილით ახორციელებდნენ ჯავიდან რუსული შენაერთების მიერ გახსნილი ცეცხლის მოგერიებას და მნიშვნელოვანი ზარალი მიაყენეს რუსეთის ნაწილებს, რომელიც ბაზირებს ჯავაში. დღის პირველ ნახევარში ჩამოგდებულია კიდევ 4 რუსეთის ბომბდამშენი. შესაბამისად საერთო რიცხვი ჩამოგდებული რუსული ბომბდამშენებისა გაიზარდა 10-მდე. 92-13-ში ომის დროს მარტო ერთის ჩამოგდება მოახერხეს ქართულმა ძალებმა. ეხლა უკვე 10-ია. ერთ-ერთი პილოტის გვამი ნაპოვნია და ეს დადასტურებული ფაქტია. რაც შეეხება კოდორში მდგომარეობას, მე მეუბნებიან, რომ ერთი ფრინავი ტყვეთა იყვანეს. ამაზე უკვე ვიცით რა. ამ ფაქტის გადამოწმებას ხდება ჩვენს გვარს ადგილიდან ეს ინფორმაცია, რომ დღეს დილის 11-ის ნახევარზე იქნა ჩამოგდებული სწორედ ეს ბომბდამშენი, რომელზეც დღეს საუბრობ და მისი პილოტის შეპყრობის შესახებ ჰქონდა ინფორმაცია. ეს საინტერესოა, რომ ამბობენ, რომ ცხინვალს თვითონ აკონტროლებენ და ამ დროს ცხინვალი დაანგრიეს თავის დაბომბებით ბოლო დღის განმავლობაში და ეს რას ნიშნავს? თუ აკონტროლებ, რატო ბომბა? დღეს მე ვაწერ ბრძანებას ხელს და პარლამენტში შედივარ საომარი მდგომარეობის შემოღების თაობაზე. საქართველო იმყოფება რუსეთის ფედერაციიდან განხორციელებული საყოველთაო სამხედრო აგრესიის პირობებში. ეს აგრესია ხორციელდება არამხოლოდ ცხინვალის რეგიონის, არამედ აფხაზეთის მიმართულებით. ეს აგრესია ხორციელდება შავი ზღვის ფლოტის მიერ რუსეთის, ხორციელდება საჰაერო ძალების მიერ და ხორციელდება ფართომასშტაბიანი სახმელეთო ოპერაციების სახით. უნდა გავაძლიეროთ საინფორმაციო სამსახურს. ჩვენ დასამალი არაფერი არ აქვს. ეხა მიდის ნამდვილი საომარი პროპაგანდა და ნამდვილი დეზინფორმაციის კლასიკური საბჭოთა კომუნისტური ტიპის კამპანია რუსეთის საინფორმაციო საშუალებების მიერ. მიდის დაბომბა ინტერნეტით, ხორციელდება შეტევა სხვა შორის საქართველოს საიტებზე, ისე როგორც გახორციელდა ზუსტად ესტონეთზე და ლიტვაზე. და ამ პირობებში ჩვენმა საინფორმაციო საშუალებებმა, ტელე და რადიო სადგურებმა უნდა მუდმივად ჩვენ მიცეს ჟურნალისტებს ინფორმაცია, ჩვენ ვართ თავისუფალი ქვეყანა და იმათაც უნდა მიცენ ინფორმაცია საზოგადოებას. ჩვენი განსხვავება რუსეთისგან არის ის, რომ რუსეთში კრემლი აკონტროლებს მთელ ინფორმაციას და ეწევა საომარ პროპაგანდას. ჩვენ საზოგადოებისგან დასამალი არაფერი არ გვაქვს. ეს არის კარგად დაგეგმილი იაფასიანი პროვოკაცია. თქვენ ძალიან კარგად იცით ყველა, რომ ჩვენ არ დაგვიწყია არაფერი ცხინვალში და თქვენ ჩვენი ვრათ იცით, რომ აფხაზში საერთოდ ამ დღეებში პირდაპირ ვთქვათ, აფხაზეთთან არც გაგვიხედი და ეხლა დღეს უკვე დაიწყო აგრესია და ინტერვენცია აფხაზში. ეს არის დიდი ხნის წინ დაგეგმილი ავანტყოფური იმპერიული ამბიციებით შეპყრობილი პოლიტიკოსების მიერ გაკეთებული წინასწარ განზრახული ნაბიჯები. ეს არის ერთი რამ. საქართველოში მართლა წყდება, არამხოლოდ ჩვენი ბედი, ჩვენი წყვეტი და ჩვენი მომავლის ბედი წყდება. საქართველოში წყდება მომავალი მსოფლიო წესრიგის ბედი ახლა. ეხლა ყველანი უნდა ვიყოთ სამუშაო ადგილებზე, ძმებო, და დაიყო და დემო. და
თუმცა მინისტრები იმდენი წლის არიან უკვე რომ მალე შვილებად მერგებით მაგრამ ეს არნიშნავს რომ ნაკლებად მობილიზებული და ორგანიზებულებული არიან და ყველამ უნდა ვაჩვენოთ რას ნიშნავს ორგანიზებული შვიდი მობილიზებული თავისუფალი ამაყი ქვეყანა და საზოგადოება და თამამატებინა ბატონ პრეზიდენტის მონაცემები ცხინვალის მისადგომებიდან გუშინდელი და დღეს პირველ ნახევარში ბრძოლების შედეგად რუსეთის აგრესორთან საქართველოს შერეულმა ძალებმა გაანადგურეს 10 ერთეული რუსეთის მძიმე მე ვიცი რომ 10-ით და 30-ით მაგრამ თუ ჯავშენ ტექნიკა გავანადგურეთ ბევრი აი მე ხოლმე აი ეს უმაღლესი თავარსარდალია მე ინფორმაცია მაქვს თვითმფრინავები 10-მდეა ჩამოგდებული მართლაც ნუ მეათეს ახლა ვადასტურებთ მაგრამ დაახლოებით 100-ია საუბარი ყველაფერი პრაქტიკულად გადაღებულია ფრინავზე ახლა ვარკვე რომელიც დააპატიმრეს სად არის და როგორ არის დაღუპულია რამდენად დაღუპულიც არის ახლა ჩვენ თავგანწირვაზეა დამოკიდებული როგორ ქვეყანა იქნება საქართველო 100 და 200 წლის შემდეგ და დავდგეთ მაგრაც მე ყველაფერი იქნება კარგად თუ დავდგებთ მაგრაც ახლა ჩვენც რამდენიმე წუთის წინ ცნობილი გახდა რომ ჭურვები ზემო აფხაზეთის ტერიტორიაზე სოფელ სენექში ჩამოიყარა რუსულმა ავიაციამ იერიში ერთდროულად საქართველოს რამდენიმე სტრატეგიულ ობიექტზე მიიტანა დაიბომბა ფოთის პორტი სამჯერ სენაკის ბაზა ჭურვები აფეთქდა ხონის სამხედრო ბაზაზეც რუსულმა ავიაგამანადგურებლებმა ჭურვები ზემო აფხაზეთში და 4ჯერ ვაზიანში ჩაყარეს მანამდე რუსულმა გამანადგურებლებმა და მოიერიშეებმა გორის გარეუბანი ბაზრის მიმდებარე ტერიტორია დაბომბეს ჭურვები დაუსახლებელ ტერიტორიაზე ჩამოცვივდა საჰაერო შეტევა განხორციელდა ქარელის რაიონშიც რუსულმა მოიერიშეებმა ჭურვები ონის რაიონის სოფელ წედისთანაც ჩამოყარეს. ვრცელდება ინფორმაცია, რომ როკის გვირაბთან 30-მდე რუსული ტანკი იწვის. სავარაუდოდ იერიში ქართულმა არტილერიამ მიიტანა. რუსული ჯარი და მძიმე ტექნიკა კონფლიქტის ზონაში მობილიზაციას განაგრძობს. ამის ამსახველ ვიდეო მასალას სააგენტო როიტერი ავრცელებს და აცხადებს, რომ მოსკოვის სეპარატისტებს ეხმარება. რუსი სამხედროები და რუსული ტანკები საქართველოს ტერიტორიაზე როკის გვირაბის გავლით შემოდიან. კონფლიქტის ზონაში რუსული 58 არმიაა შემოყვანილი, ვინ შედის და რა კონტინგენტითაა დაკომპლექტებული აგრესორთა არმია. ინფორმაცია ამის შესახებ პაატა იაკობაშვილმა მოიძია, იგი პირდაპირ ეთერში საუბრობს. პაატა, რა ძალები უპირისპირდება ქართულ შენაერთებს? ირაკლი, ეს არის 58 არმია, რომელიც შენ ახსენე და მე აი ორი სიტყვით გეტყვით, რომ დაბომბვის კადრები, რომლებიც ჩვენ ვნახეთ, აი ამას ყველაფერს აკეთებს რუსეთის საჰაერო შეიარაღებული ძალების მე-4 არმიის თვითმფრინავები აკეთებენ ამას ყველაფერს. რაც შეეხება 58 არმიას, ამ არმიის შემადგენლობაში შედის ორი ჯავშანსატანკო დივიზია, ცალკეული ჯავშანსატანკო მოტომსროლელი პოლკი და 5 ცალკეული მოტომსროლელი ბრიგადა. ეს არის დაახლოებით 50-დან 60,000-მდე ადამიანი, ნუ ეს რიცხვი თითქმის 2-ჯერ აღემატება საქართველოს შეიარაღებული ძალების რიცხოვნობას. და კიდევ ერთხელ გორი, რომელიც დღის განმავლობაში რუსული ავიაციის მიერ მიტანილი იერიშის შედეგად საკმაოდ დაზარალდა არიან დაჭრილები და დაღუპულები. ქალაქი კი ასე გამოიყურება. ფანტუჩის მონაცემები დაახლოებით 55 წუთის წინ შეკრებილი მონაცემები და არის ჩვენ სისტემაში ის არის დაფიქსირებული 57 ადამიანი რომელიც არის გარდაცვლილი დღეს აღმოსავლეთ საათისათვის ქართული ჯარები მთლიანად აკონტროლებენ ქალაქ ცხინვალს ქალაქ ცხინვალის ახლომდებარე ყველა სიმაღლეს მათ შორის თლიახანას სარაბოს აკონტროლებენ ასევე სოფელ დმენის მთლიანად ჩვენს ხელშია ზნაურისა და ახალგორის რაიონები დიდი ლიახვის ხეობა უგესალებად ქართულმა ჯარებმა ამ ტერიტორიების უმეტესობა ჯერ კიდევ გუშინ დაიკავეს. მას შემდეგ მათ განხორციელდა შეტევა რუსეთის ფედერაციიდან შემოსულ სატრაკო ჯარების მხრიდან. შეტევა იქნა მოგერიებული წარმატებით, განადგურებული იქნა მოწინააღმდეგის 50 ტანკი. მას შემდეგ რუსეთმა გადმოსცეს დესანტი, პრესტილი და დესანტის მეშვეობით სადეც ხეობის უფლების ხელში ჩაგდება. ეს ოპერაციაც ქართულმა ჯარებმა მოიგერიეს წარმატებით. მოკლულია დაახლოებით 60 რუსი დესანტე. ამ წუთისათვის ქართულ ჯარებს კიდევ ერთხელ მიიწევენ წინ და შემდეგი სამიზნე ჩვენ ჯარების ეთმა ქალაქი ჯავა და შემდეგ უკვე როკის გვირაბი. ჩვენ დაღუპული ყავს 55 ჯარისკაცი და 37 მშვიდობიანი მოქალაქე. რაც შეეხება კოდორის ხეობას. დღეს დილიდან კოდორის ხეობაზე მიტანილი იქნა საავიაციო იერიში. დაბომბილია კოდორის ხეობაში მიმავალი გზები. მიუხედავად ინტენსიური დაბომბვისა, უგახსენებთ, რომ ქართულ მხარეს არ არიან არც დაღუპულები და არც დაჭრილები და ჩვენ მზადდავართ მოვიგეროთ მოწინააღმდეგის ნებისმიერ იერიში.